Шота Хабарели ზემო ფონიჭალის მოსახლეობას შეხვდა კძანისის რაიონის დეპუტატობის მაჟორიტარმა კანდიდატმა ფონიჭალის დასახლებაში უკვე მეორე შეხვედრა გამართა. Шота Хабарელმა მოსახლეობასთან არსებულ პრობლემებზე ისაუბრა და ფონიჭალის მცხოვრებლებს კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. Хабарელი მოსახლეობას დაპირდა რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ყველა არსებულ პრობლემას მოაგვარებს. ქართული ოცნება და პირადად მე ვიბრძოლებ კძანისის რაიონში რომ ამათ ღირსება აღუდგინო და აღარ გქონდეთ შელახული ღირსება. Мушау адგილები გაჭირვებაში ცხოვრობს ეს ადამიანები და ამ ადამიანებს შვება უნდა და პირველ რიგში ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება რომ ამოისუნთქონ ეს არის სამუშაო ადგილების შექმნა არ გვაქვს სიტყვის თავისუფლება არჩევანის თავისუფლებაც კი არა აქვს ეს ქართულ ადამიანს რომ მიხვიდე და ეს ერთადერთი დღე რომელიც არჩევნების დღეა და გეკუთვნის შენის ერთადერთი ხმა ამის უფლებაც კი არ აქვს საქართველოში და აი იძულებულები ვართ მთლიანად საქართველოს და დადგეს